ჩვენ კი ვიწყებთ საუბარს ჩვენ სტუმრებთან. ანა დოლიძე, პარტია ხალხისთვის თავმჯდომარე არის ჩვენი პირველი სტუმარი. მოგესალმებით ანა, ძალიან დიდი მადლობა რომ პასუხობთ ჩვენ კითხვებს. მინდა პირველ რიგში დავიწყოთ საუბარი თურქმენეთში გამართულ ფორუმთან დაკავშირებით. შეკითხვა უნდა იდგეს ასე, რა უნდოდა კობახიძეს აშხაბადში, თუ შეკითხვა უნდა იყოს ასე, იაროს აშხაბადშიც, მაგრამ რატომ არ დადის ბრიუსელში მაგალითად? ანუ როგორ უნდა იდგეს საკითხი და რა თქმა უნდა, ასევე ვილაპარაკოთ, რა შეიძლებოდა მას გაეკეთებინა იმ სივრცეში, როგორ მოქცეულიყო, მაგალითად სალომე ზურაბიშვილი ლაპარაკობდა დღეს ინტერვიუს დროს, ვთქვათ, როგორი იქნებოდა სწორი მოქცევა მისი მხრიდან პუტინის საუბრის დროს. მოგესალმებით, დიდი მადლობა ამ შესაძლებლობისთვის. რა თქმა უნდა, ცენტრალური აზიის რესპუბლიკებთან ჩვენი ურთიერთობა ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენი პარტნიორები, ჩვენი მეზობელი ქვეყნები ასევე არიან ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი ეკონომიკისთვის. თუმცა აქ ძალიან ბევრ უარყოფით ნიშანს ვხედავთ, რომ საქართველო არ თამაშობს იმ როლს, რა როლსაც უნდა თამაშობდეს შუადერეფნის, სწორედ იმ შუადერეფნის მშენებლობაში, რომელიც აი ამ ყველა რესპუბლიკას აკავშირებს, მაგრამ მათთან კავშირი შეიძლება სულ სხვა ფორმით, ორმხრივ ურთიერთობებში. ამ ფორუმზე ჩასვლა, თავიდანვე დაპატიჟებაზე გამოხმაურება უკვე ნიშნავს, რომ იქ როდესაც მოხვდები, მერე უკვე ადგილზე დემარშების გაკეთება, ეს არის ყველასთვის უხერხულობის შექმნა, პირველ რიგში მასპინძელისთვის. ამიტომ, როდესაც აპრიორი უნდა განსაზღვრო შენ ასეთ შეხვედრაზე რისთვის მიდიხარ და თუ მიდიხარ, უკვე გასაგებია, რომ იქ ფოტოს გადაღებაც მოგიწევს, ხელის ჩამორთმევაც მოგიწევს და ესე იგი შენ ამ ყველაფერს თან ხვდები, იცით? ანუ არ უნდა წასულიყო? აი ყოველთვის როცა კითხვას ვსვამ, მინდა რომ თქვენი თავი წარმოიდგინოთ ხელისუფლის როლში, თქვენ მაგალითად ამ შემთხვევაში რომ ყოფილიყავით ქვეყნის პრემიერი, როგორ იმოქმედებდით ამ ტიპის დაპატიჟებაზე? საქმე იმაშია, რომ ზუსტად მე არაერთხელ ყოფილვარ ახლოს მსგავს გადაწყვეტილებებთან, ხო იცით, ვიყავი დელეგაციების წევრი და პრეზიდენტის ადმინისტრაციაში მუშაობდით. დიახ, და საქმე იმაშია, რომ როდესაც იღებ მოსაწვევს, იქ წინასწარ განსაზღვრულია, ნახეთ, ამ ტიპის შეხვედრებზე მოსაწვევები ისე არ რიგდება, ეს რაღაცა მასობრივი ელფოსტა და Facebook მოსაწვევი კი არ არის. როდესაც უკვე როდესაც გეძახიან მსგავს შეხვედრაზე, მოსაწვევს რო იღებ, უკვე იქ განსაზღვრულია, რომ შენ კეთილგანწყობილი ხარ ამ ფორმატის მიმართ. კიდევ ერთხელ ვამბობ, ამას კიდევ უნდა დაუმატოთ ის რა მნიშვნელობაც ამას მიენიჭა, იმის მაგივრად რომ ქართულ ოცნებას, ჩვენს დე ფაქტო ხელისუფლებას ამის მნიშვნელობა ქვევით ჩაეწია, პირიქით გეოპოლიტიკური მნიშვნელობა მიანიჭეს, აწიეს ზევით, კი იქ უნდა იყოს, სადაც ჩვენი მომავალი განისაზღვრება. ეს რას ნიშნავს? ეს საერთოდ ერთჯერადი ფორმატი იყო, ხო? ეს არ არის არც საერთაშორისო ორგანიზაცია, ეს არ არის რაიმე უსაფრთხოების კავშირი. ურთიერთობები იგულისხმებოდა თურქმენეთში მესამედ ყოფილა სხვათა შორის დაითვალა მედიამ წელს კობახიძე პერსონალურად. კი, ეს მე არ მიკვირს, იმიტომ რომ მათ არა აქვთ კავშირები, ვერ აქვთ კავშირები დასავლეთთან, ამიტომ ვიცით, რომ ეს ბრუნავი კარის პრინციპით დადიან ერთი და იგივე ადამიანებთან, ერთი და იგივე სახელმწიფოებთან, რომლებიც მათ ხვდებიან. იქ სიარული პრობლემა კი არ არის, უბრალოდ საქმე იმაშია, რომ ჩვენი ბედი არ უნდა განისაზღვრებოდეს იქ აი ამ შეხვედრაზე. ეს ძალიან დიდი პრობლემაა ეს განცხადება. ჩვენი ბედი განისაზღვრება სხვაგან, სხვა რამდენიმე დედაქალაქში და იქ ყოფნაა აუცილებელი. ამ დედაქალაქებიდან საქართველო დღეს გამქრალია, ეს ხო ჩვენ ვიცით რა. მაინც ვთქვათ ეს დედაქალაქები რა არის? ვაშინგტონი, ბრიუსელი, ლონდონი უმნიშვნელოვანესია. აქეთ თუ გადავალთ, ძალიან მნიშვნელოვანია ტოკიო, ერთ-ერთი, ძალიან მნიშვნელოვანია ასევე თუ აზიაზე, აღმოსავლეთზე საუბარია, ასევე რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია ბეიჯინგთან, რა პეკინგთან, ბეიჯინგთან ურთიერთობა, რა თქმა უნდა, მაგრამ აი ამ შემადგენლობაში აქ მოხვედრა, სადაც იცი, რომ უდიდესი დაძაბულობა მოყვება, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი გათვლილი იყო მათ, ისინი ვალდებულნი არიან, მე ესე ვთვლი, ვალდებულნი არიან, რომ ეს ტრაექტორია გაგრძელდეს. ჩემთვის ეს შეხვედრა და ეს ფოტო არ იყო სიურპრიზი. აპრიორი მათი ყოველდღიური განცხადებებიდან, სადაც მიდის ლანძღვა დასავლეთის, ჩანს ის კურსი, საითაც მივდივართ. შეიძლება ეს დამთავრდეს ნეიტრალიტეტით არა, ＯＤＫＢ-ში გაწევრიანებით, ანუ იმ უსაფრთხოების ორგანიზაციაში გაწევრიანებით, რომლის თავმჯდომარე და დამფუძნებელი. ხედავთ. ეს გზა ყოველ შემთხვევაში მანდ მთავრდება. მე გაგახსენებთ, როდესაც ედუარდ შევარდნაძეს, ძალიან მნიშვნელოვანი ეს ისტორია, როდესაც ედუარდ შევარდნაძეს მოსთხოვეს მოსკოვიდან, რომ მას ცალსახად დაეფიქსირებინა, რომელ ბანაკშია, ეს გამოიხატა კენჭისყრით საქართველოს პარლამენტში, რომ ჩვენ შევედით დსთ-ში. დაიქცა მაშინ ქართული სახელმწიფო. უდიდესი კატაკლიზმა მოხდა ქვეყნის შიგნით და ის იძულებული იყო, რომ ეს გაეკეთებინა ეს ნაბიჯი. იძულებული იყო თუ უნდოდა, ეს მისი პიროვნული საკითხია, ფაქტია, რომ ძალიან მტკივნეული იყო. ანუ რა ეტაპზე ჩაითვლება, რომ გაფორმდეს საქართველო რომელ ბანაკშია, რითი ჩაითვლება ამას ჩვენ ვნახავთ, მაგრამ კურსი იქით არის. კი ბატონო, ანა, მინდა რომ ვილაპარაკოთ გუშინ სტრასბურგის გადაწყვეტილებაზე. თქვენ გამოიხმაურეთ, თქვენ ვიდეო ჩაწერეთ ამ თემაზე. რა იყო საინტერესო ამ გადაწყვეტილებაში, რა გაგრძელება უნდა ქონდეს ამ გადაწყვეტილებას უკვე ქვეყნის შიგნით ეროვნულ დონეზე? ხო, მე მიულოცე, ძალიან მინდოდა მიმელოცა იმ მებრძოლი ადამიანებისთვის, ვინც ეს საქმე ბოლომდე მიიყვანა ჩემს YouTube არხზე. მიუხედავად იმისა, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, აი ხა ქიმიური იარაღის გამოყენებაზე გამოძიებას რო ვაწარმოებთ, ხო? და კვლევას მნიშვნელოვანია, რომ რაც შეიძლება მეტმა ადამიანმა ბოლომდე განსაზღვროს, როდესაც უკვე აი ხა ეიფორია გადაივლის, საბუთების შეგროვების დრო არის. განსაზღვროს და მიყვეს ამ საქმეს ბოლომდე, იმიტომ რომ ასეულობით ადამიანი დაზარალდა და 26-მა ადამიანმა ბოლომდე მიიყვანა ეს საქმე. კი ბატონო, საბუთების შეაგროვა, საიას დიდი მადლობა. ეს არის სამართალმა პური ჭამა, როდესაც ვამბობთ რას ნიშნავს, ეს არის. მინდა გითხრათ, რომ სტრატეგიულ დროს გამოვიდა ეს გადაწყვეტილება, ძირითადად ბევრად უფრო გვიანდება ხოლმე. 10 წელი სტრასბურგში. რატო იყო ეს სტრატეგიული დრო? იმიტომ რომ ესე იგი ერთი წლის თავი არის შარშანდელი მოვლენებიდან და ზუსტად ერთი კვირით ადრე გამოვლინდა BBC-ს გამოძიებიდან ეს ქიმიური იარაღის შესაძლო გამოყენების საკითხი. ამ დროს კიდევ ერთხელ თქვა, რომ შენ შეგიძლია ქვეყნის შიგნით არა, მაგრამ გაიმარჯვო, სამართალი დაადგინო, ეს დაზარალებულებისთვის შეიძლება ცოტა გვიან, მაგრამ დააწიო პროცესს. ცალსახად. ეხლა მე გეტყვით ხო, თუმცა ამ გადაწყვეტილებით ნახეთ, უცნაური ვითარება იყო. დაზარალებულები თავისთავად ეს მათი გამარჯვება იყო, მაგრამ ხელისუფლება ამბობს, რომ სწორედ ამას ვამბობდით, რომ იქ უნდა ყოფილიყო დაშლა, ეს ისეთი ტიპის აქცია იყო, მათ შორის შტურმის მცდელობა იყო, მაგრამ გახარიამ ვერ იმოქმედა იმ სტანდარტით, რა სტანდარტითაც უნდა ემოქმედა, ხოლო გახარიას გუნდი ამბობს, რომ აქაც წერია, რომ გახარია არ იცოდა ამ ტყვიების გამოყენების შესახებ და რომ ისინიც ამ გადაწყვეტილებას გამოიყენებენ გახარიას ინტერესების დასაცავად უკვე ეროვნულ სასამართლოში. საქმე რაშია, იცი? ძალიან არ ვცემ პატივს იმ პოლიტიკურ პირებს, რომლებიც ფიქრობენ, რომ ქართველი ხალხი არის სულელი და იმიტომ რომ 82 გვერდიან დასკვნას ინგლისურ ენაზე ხალხი ვერ გაეცნობა, შენ შეგიძლია რომ ისინი მოატყუო. ვგულისხმობ, აც უკვე ქართველი ზიუგანოვები არიან ეგენი ჩემთვის, იმიტომ რომ შელაგდნენ პარლამენტში, რომ შეასრულეს ის როლი, რაც გენადი ზიუგანოვმა თავის დროზე შეასრულა რუსული დუმისთვის, ეხა ეგ არის და ეგ. აი ქართველი ზიუგანოვების პარტია გახარიის პარტიაზე მაგას გულისხმობ ცალსახად, ცოტა უფრო მსუბუქად ვეძახდი ადრე, მაგრამ ეხა უფრო იმ ცირკების მოწყობისთვის, სანახაობის მოწყობისთვის, იმ დამცირების ატანისთვის, რასაც იტანენ ქართული ოცნებისგან ყოველ დღეს სხედან იქ და ისინი უკაკუნებენ ჩაქუჩით. ანუ უღირთ ეტყობა ეს 14000 ლარი, რაც არის საკმაოდ დიდი შემოსავალი საქართველოს მოქალაქის შემოსავალთან შედარებით. მაგრამ მათი იმედია რომ პარლამენტარის ხელფასზე ლაპარაკობ. პარლამენტარის ხელფასებზე ვსაუბრობ, კი, ეს არის 13-14 000 ლარი. ახლა ეს არის ძალიან დიდი შემოსავალი, მაშინ როდესაც საქართველოს მოქალაქის შემოსავალი ხშირად არის 800 ლარი. ბიუჯეტით არის განსაზღვრული და ყველას ვინც შევიდოდა პარლამენტში ექნებოდა იგივე ხელფასი. ცალსახაა, მაგრამ ხო უნდა გიღირდეს, გაიღო ეს რაღაცისთვის და როგორც ჩანს უღირთ მათ ამ ხელფასად ის, რაც მათ გააკეთეს ქართველი ხალხის წინაშე და რასაც ყოველ დღე იტანენ, მე არ მშურს მათი მდგომარეობის. იმიტომ რომ რეალურად ყოველ დღე ქართული ოცნება აგრძნობინებს, რომ არიან არავინ. თუ გინდათ 15 ინიციატივას გეტყვით, მათ შორის ჩემგან მოპარულს ყოფილიყო ოცნება ვერ დაჩაგრავდა თუ თქვენ გეჩვენებათ, რომ დაჩაგრულები არიან და მესმის, რომ 12 ადამიანი ეხლა 89-ს შეიძლება ვერ გადაწონის, მაგრამ. სხვა ვითარებაც შეიძლებოდა დამდგარიყო, სხვა რეალობაც პარლამენტში. შეიძლება. მე ალტერნატიულ შესაძლებლობას გეტყვით. კი, ეს ხო ჩვენ მსჯელობთ რა შეიძლება მომხდარიყო, ეს არის ალტერნატიული ისტორიის რაღაც მოფიქრება. 29 დეკემბერს ჩემთვის რო დაეჯერებინათ მათაც, მათ შორის და არ შეშინებოდათ, როდესაც მე ვთქვი, რომ ჩვენ უნდა დავრჩენილიყავით ორბელიანის სასახლეში სრულიად მშვიდობიანად, სრულიად კონსტიტუციურად. 66 დეპუტატი, რომელსაც ყველას იმუნიტეტი ჰქონდა, პრეზიდენტი, რომელსაც იმუნიტეტი ჰქონდა და ვერ გაიმპიჩმენტებდნენ, იმიტომ რომ ხმები არ ყოფნიდათ. როდესაც მთელი მსოფლიო ამერიკის შეერთებული შტატებიც განცხადებას განცხადებაზე წერდა ჩვენთან დაკავშირებით, და როდესაც წინააღმდეგობა იყო პიკში, როგორ ვერ გაიმპიჩმენტება რა შუაში იყო? პარლამენტი ახალ პრეზიდენტს აირჩევდა და არა, მე ვგულისხმობ ახალ პრეზიდენტს როგორ აირჩევდა, როცა წინააღმდეგობის უწყდებოდა. ან და ჩვენ დაგვტოვებდნენ, გაგვანებებდნენ თავს და დაგვტოვებდნენ ორბელიანის სასახლეში და იქ ყავას დავლევდით თუ რა? ანუ წინააღმდეგობა იყო პიკში. ნახეთ, 29 დეკემბერს ეხლა წლის თავი სრულდება. თუ ალტერნატიულ ისტორიაზე გვსაუბრობთ, ჩემს მიერ შეთავაზებული ალტერნატიული ისტორია იყო, რომელზეც ვიღაცებმა დამიჯერეს, ვიღაცები ეხლა ნანობენ რომ არ დამიჯერეს, მაშინვე ვთქვი, ხალხნო, ამ მომენტს თუ არ გამოვიყენებთ ჩვენ მშვიდობიანი ბრძოლის, მაშინ ყველაფერი გავა მარათონში, გადავა მარათონში და მერე დიანა, მარათონი ნახეთ რა არის, მარათონი არის გაძლებაზე. ვისაც მეტი რესურსი აქვს, მეტი სულისკვეთება აქვს, მეტი სტრატეგიული უნარები აქვს, მეტი ფული აქვს, ის იგებს მარათონს. რთულდება. ამიტომ აი შევეჯიბროთ მოგებდით ამით სასახლეში დარჩენით, ზურაბიშვილი 61 დეპუტატი იქნებოდით ორბელიანის სასახლეში და რა, ანუ რაღაცნაირად სპეცრაზმით ვერ გამოგიყვანდათ ოცნება და თუ გამოგიყვანდათ ეს კიდევ უფრო მეტ დრამატიზმს შესძენდა პროცესს. თქვენ გახსოვთ წინააღმდეგობის ტემპერატურა 29 დეკემბერს? რატომ მე მოგიყვანთ მაგალითს და კითხვას დავსვამ. ბევრად სხვა ტემპერატურა იყო ვიდრე ეხლა დღეს არის. ესეთი ტემპერატურა, როდესაც რუსთაველზე გროვდებოდა 100 000-ობით ადამიანი, არც ერთი ნულით ნაკლები. ესეთი ტემპერატურა იმის მერე არ ერთხელ განმეორდა და მაგაზეც ვისაუბრებ, არ განმეორებულა. უდიდესი პიკი და ჩვენ ვიყავით წინააღმდეგობის პიკში. გარდა ამისა, ძალიან მნიშვნელოვანია, 8 დეკემბერს რატო გაჩერდა ქიმიური და სისხლიანი დარბევა? იმიტომ რომ წინააღმდეგობა იმატებდა. ხო, აი ჩემ კვლევაში ამ და ძალიან კარგად ჩანს. 28 ნოემბრიდან 8 დეკემბრამდე სისხლიანი და ქიმიური დარბევების მიუხედავად წინააღმდეგობა მიდიოდა ზევით, ქვევით კი არა. ამიტომ 29 დეკემბერს წინააღმდეგობა იყო პიკში. შეგროვილი ხალხის იყო წინააღმდეგი თქვენი იდეის? არ ვიცი, თქვენ თვითონ გაარჩიეთ იმის მერე სახალხოდ გაირჩა ეს ყველაფერი და თქვენ შეგიძლიათ კითხოთ. ზურაბიშვილის ხმა იქნებოდა ალბათ და პოზიცია გადამწყვეტი ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ თავად მიიღო გადაწყვეტილება რომ დაეტოვებინა. კი, მე ეს მართალი გითხრათ არ მაინტერესებს, იმიტომ რომ ის საქართველოს ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე სერიოზული სამართლებრივი საქმით ვარ დაკავებული, ეს არის ქიმიური იარაღის საქმეზე სიმართლის დადგენა. ანუ მე დღევანდელი დღით მივდივარ და დღევანდელი დღით გვითხარით მაშინ ამაზეც და თუ ალტერნატივას საუბრობთ, მე შემომაქვს ალტერნატივები. დიახ, ნახეთ. ქიმიური იარაღის საკითხი, მე ვფიქრობ, არის საქართველო, ეს არ არის გეოპოლიტიკური საკითხი, ეს არის სუფთა ქართველი ხალხის მიმართ მოპყრობის წითელი ხაზი. შენ როგორ შეიძლება მოეპყრო ქართველ ხალხს, აქ არის გადამხდარი ქართული ოცნება, აქ აქვს დარღვეული მთავარი ნდობა ქართველი ხალხის მიმართ. ყველაფერი მიუხედავად იმისა, რაც მოხდა გავრილოვის დროს და რაც განმეორდა. ჩვენ ვართ ჩართული ძალიან სერიოზულ მრავალმხრივ საერთაშორისო ურთიერთობებში იმისთვის, რომ დადგეს საერთაშორისო გამოძიება. ჩემთვის სამწუხაროა ეს ისტორიული ფაქტი, მაგრამ ნახეთ, იმიტომ რომ არ მოხდა გავრილოვის გამოძიება, იმიტომ რომ არ მოხდა გავრილოვზე სიმართლის დადგენა, ყველაფერი განმეორდა მერე დეკემბერში. აი რას აკეთებთ პერსონალურად, რომ საერთაშორისო გამოძიება იყოს, რა ფორმატის, აი როგორ წარმოგიდგენიათ? კობახიძე თავად სხვათა შორის ამბობს, რომ თუ რომელიმე პარტნიორი საერთაშორისო ორგანიზაციები დაინტერესდებიან, ჩვენ მათ ყველა დოკუმენტაციას მივაწვდით, რამდენჯერმე გაიმეორა ეს და ნებისმიერი გამოძიების შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ხელისუფლების თანამშრომლობა დასჭირდებათ ამ გამოძიების შედეგამდე მისაყვანად. ანუ ვინ შეიძლება ჩაატაროს ეს გამოძიება? ძალიან ბევრი მხარე არის. მე შეგახსენებთ მაგალითად კონკრეტულ მომხსენებელს, რომელიც ქართულმა ოცნებამ, ეს მაგალითია, ჩამოიყვანა, თუ გახსოვთ 2013 წელს. მაშინ ევროსაბჭოდან. ჰამერბერგი, ის იყო კონკრეტულად ევროსაბჭოს მომხსენებელი ერთ პრობლემაზე. მე ჩამოვთვლი, იმიტომ რომ რვა ფეხას პრინციპით ვმუშაობთ. ძალიან ბევრი უწყება გვაქვს, რომელთანაც მაქვს კონტაქტი, რომელთანაც ვმუშაობთ მტკიცებულებების მიწოდებაზე და ჯერ შეგროვებაზე, ანუ დაახლოებით 30-ზე მეტი ადამიანი მყავს გამოკითხული მხოლოდ და მხოლოდ მე. კობახიძის მასალები არ ჭირდება, საკმაოდ არის მასალები მტანსაცმლისა და იმ ნივთების, რომელიც დაზიანდა და გამოყენებული იყო რუსთაველზე. თან ეს არ არის საკითხი, რომელზეც ჩვენ შეგვიძლია და გვჭირდება რომ რაღაცა შედეგი ალბათ ხვალ და ზე გარდადგება, იმიტომ რომ მეორე მხარის პროფესიონალი ადამიანები არიან. რა უწყებები? ვინ? ქიმიური იარაღის ორგანიზაცია, რომელიც მდებარეობს ჰააგაში, აქედან დაწყებული ევროკავშირის, ევროპარლამენტის მექანიზმებით ყველაფრის ამუშავებას ვცდილობთ. ეხლა იწყება დეკემბრის არდადეგები, მალე, შესაბამისად ჩვენ არ ველოდებით, რომ იანვრის რამ პირველ კვირამდე იქნება რეაქცია, მაგრამ ამის შემდეგ იქნება აუცილებლად. კი ბატონო, მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. ანა დოლიძე პასუხობდა ჩვენ კითხვებს.